პატარ-პატარა ხრიკები, რომლებიც ცხოვრებას გაგიადვილებს და ფულსაც დაზოგავს. ტატო ცეცხლაძის წრილმანი. რადიოვიზია. იხილე, ისმინე, გაიზიარე. მობილურ ტელეფონს ტელეგრამით დასამუხტად მოდატოვებთ ეს მისი ელემენტისთვის ზედმეტი დატვირთვა. ამით თქვენი მობილური სიცოცხლის უნარიანობას მალე დაკარგავს. სპეციალისტები გირჩევენ მობილური ტელეფონის ელემენტი ბოლომდე დაცალოთ და მისი დამუხტვა ნულიდან დაიწყოთ. ეს ელემენტისთვის სასარგებლოა, თუმცა ამას ხშირად ნუ გააკეთებთ. ნუ შეიძენთ იაფასიან სამუხტს, რომელიც მობილურ საკმარისი ოდენობის დენს ვერ აწვდის. იგი მობილურისთვის ერთგვარი ელექტროშოკის მაგვარია. იაფასიანი დამტენით დამუხტული მობილურის ელემენტი დიდხანს ვერ იმუშავებს. ნუ დადებთ მობილურ ტელეფონს მზიშუქზე ან ისეთ ადგილას, სადაც შეიძლება გადახურდეს. ამან შეიძლება ეკრანის, ტელეფონის შიდა სისტემის ან ელემენტის დაზიანება გამოიწვიოს. ასე რომ თუ კი ზღვაზე გასარუჯად გახვალთ, ეცადეთ მობილური ტელეფონი მზის გულზე არ დატოვოთ. თუ გსურთ მობილური ტელეფონის ეკრანი ნაკაწრებისგან დაიცვათ, ნუ ჩადებთ მას ჯიბეში ან ჩანთაში გასაღებთან ან სხვა ბასრნივთებთან ერთად. თუ მობილური ტელეფონის ელემენტი ხშირად ჩდება, გამორთეთ მობილური აპლიკაციების ავტოგანახლება. რაც შეეხება Android-ის სისტემის განახლებას, არც ეს სისტემა განაახლოთ ყველა შემოთავაზებისას. აღნიშნული განახლება მეტ მეხსიერებას და ელემენტს წაიღებს. მობილურის მეხსიერება რომ არ გადაიტვირთოს ან ტელეფონის გაფუჭების ან დაკარგვის შემთხვევაში სურათები და ვიდეოები არ დაკარგოთ, ატვირთეთ იგი Google-ის ან Cloud-ის მეხსიერებაზე. მობილურის კონტაქტები რომ არ დაკარგოთ, 2-3 თვეში ერთხელ მონიშნეთ ყველა კონტაქტი და გააგზავნეთ თქვენს მეილზე. მობილურის გაფუჭების ან დაკარგვის შემთხვევაში ახალ ტელეფონზე კონტაქტებს მარტივად გადაიტანთ. პატარ-პატარა ხრიკები, რომლებიც ცხოვრებას გაგიადვილებს და ფულსაც დაზოგავს. ტატო ცეცხლაძის წრილმანი. რადიოვიზია. იხილე, ისმინე, გაიზიარე.